Et là, je suis d'avis si tu as mis le passé. Rocol a hâte. Rocol qui est hâte. Et je me suis dit que c'est un code de cavate, c'est vrai. Je me suis dit. Voilà. Je me suis dit que c'est un peu de la vie. Je ولي ما بيت أمير ولي سالم هلا بني كلا سومس موزل بس سامي كوفا بيتة بس إذا ما قلنا ولي سالم كيفك سه مویتانه بعد اون رفیو میخواد آدی به اوشن آوی به اوفه این رو میگی بودو دیادی به بودی آدیو آمید اومد Sons Mosel, Penal Saski de Cavacate. Egg trail at Macaca, he gripped it. How can I like it? I'm like, Lichlata, I'm to Cavac. ერთი დიდი ლობიანი გავატანე გოლის ნახევარი ლობიანი აქ მიდეს შევფუთება ბავშვებმა რომ გაიღვიძონ თბილად მიიფევ იმიტომ რომ სულ ლობიანი პიცას გაიძახიან ლობიო კიდე უნდა მოხარჩო თქვენ წარმოიდგინეთ ერთი კილოგრამი ლობიო ხომ მოხარში არაფერი არ არის საერთოდ სულ ლობიანები ვაცხვე Kodes, uçamut andneni mas. Kapatman efsanu, boksis turagat pechat kes. Puli kavat ane mas tablos. Kamu deni be boksma da. Da, eha shopiti. Da pire buli vade ha shopiti, rodis shopiti. Tebe blis tu. Mokle tra tebe blis kapas vaze vapire divito. Ist omala merida. Formuzat valifs. Magram. دیدی خودتان رو نخی و مزاحت لری خیرس ای خرامیب سه میمکاس آمی مزه خب پس و بازه پوز ساتشو کیساس میری مز کاموات رو نیسیه خدا یک نما چیم بیچس سخشیت روی را جیشس ساداو که دبا مخانده ساداو که دبا ایک او که دیگه از خوب سد شوش اکارا ایو تم تزمان داری تا دیگه او که دیگه شوش مگره درم از مو پیکر سد داو که دو دا اما با چیشی موندن من با سخشی کنده یو با چیشو مگرم شپاکاتی او جیس ما این سویر چاچی دا جر جرو بید سوتا اوند آرین دومپس، پاتالات کیلی سه شینیا. خونه من داد کیته. آدرس گفته گلی ساکنیا.
კომენტარებს დაკითხვა მინდა და მაგიტო რა უფრო მოვედი. კიდევ აღვიგე კომენტარები, მაგრამ მინდა რომ წავიკითხო. მაინც. ასე გაუცემელი რომ არ დარჩეს მაგიტო. Papam zadım aks. Boşu bir olarak geliyor. Kakao mark. İseli mark. Tat çamını ana çemareden tümalı çamalı da. Hokak sotur kanımı ikzalanasın. Akriya makas. Kakao aç kepşi. ერთხელ გამოჩამოტანია ფრიალი კაჭკა. ერთხელ ხეივაში ხო მიდევს და მიდევს ისელიც და ისიც. არ სვამე. მე არ მინდა რომ თბილი კელადად კბილი დავლიო, არ მინდა. მაინტერესებს ეს სახალი ყავა და რა არის და როგორია. ცოტა მაინც გადავა. ცოტა მაინც გადავიდა. ხავიც მომთხარე თორე. Ağız kanat sıyırdı mı? Çık adamın buraya kodu. Aynı seç. Şimdi hak alış çıkıp yarıyor. Kola zemet adım duruyor da çıkılıyız. Metten şekhebe boşup sarar. Ramindak ikhot ekha metme. Tsvilhasebo maqs. Sam ritkhonde ro akva da egeti matsoni. Goni is shemouchaki. Ekre unda ikhos. ჩანს მოგდეთ არ ვიცი ჩანს თუ არა მაგრამ აი იქნება გამოჩდეს და რა უჭეს ახლა ეს რო შევჭამო არაფერიც არ უჭეს მგონი იმიტომ რომ გუშინ იყო 3 რა უჭეს ერთად უჭეს მაგას შევჭამ ახლა ჩვენ წავიკითხოთ კომენტარებს მაგრამ იქეც წავიკითხოთ ჯობია.
ليستي كومنتاريس صافي كيتخاف رامدين ساعات شيفتلب ساعتي انا ستوريا مويت انا اليمنتي دا نامي زالارو მოკლედ აი ეს ხომ მიგზავნიან რა მეგობრობას და არც თვალიერებ ხოლმე ეგრე ვიმატებ ადამიანებს ყველა YouTube-დან მოდის მგონია გუშინ კიდე რო შევხედე ჩემს სიმებზე აი აქ აი სადღაცა რო შეხვალდა აქ ადამიანები რო ჩანს მესენჯერზე აი ეს თუ რა ვიცი არა აკ მესენჯერზე მგონია ესენი. კი, ხო. აქ გამოჩნდა ტიტველი გოგო. არ დამიმატება ზიარავის. თუ არ იქნება თავისი სახელი გვარით ან რამით და ნორმალური ფოტოები ამდეს. პირველ რიგში ფოტოებში შევამოწმე და მე დავიმატებს, ხანაირად არ დავიმატებ. იმიტომ რომ მეც ხერხულში ვარ მე. შეულებრივად რომ დავიმატე ნორმალური ფოტო იყო და მე საშინელება არ ვიცი რა შეჭედება ვერ გავიგე იმ ადამიანს აქ მოკლედ შორენა გილოცავ დედის დღეს გახარებული დედა იყავი მოდა უღრმესი მადლობა შორე ესეც მგონი შორე რო იყო ის უნდა იყოს იმიტომ რომ სხვა არ ვიცი ესით არავინ არ ყავდა მე მახსოვს ეგრე რო იყო შორე და გერგული სმაილები აქვს ზინამ წერს ლამაზი საჩუქარი გიხდება გილოცავ სიყვარულით სავსე დღეები შემოკარგო დედიკო უღმესი მადლობა ზინ ჩემო თბილო ადამიანო შენ ძალიან დიდი მადლობა უყვარხარ თეთრის გულში თამარ ტუღუში ყველაფერი მშვიდობაში თათი ბედნიერი დედა იყავი შემოკარგო ცოტა მოგვიანებით მარა კეთილი გულით გაიხარე შენს ქვაშულთან ერთად უღმესი მადლობა სალომე ბარდა ველიძე დედის დღეს გილოცავ თათი ბედნიერი დედა იყავიო უღმესი მადლობა სალ ხათუნა ჭანტურია თათია ყველაზე სასურველი დროა დამტვერვა ფიჭვის უევარი წამალია ეგ ფილტვების ბრონხებისო ხო აქ დროს ვაპირებთ როგორც შარშან წავედით მაისის 26 რიცხვში წავედით ეხა გოდეს სკოლიდან რო გამოუშვებენ ვეცდებით რომ მაგ დროს წავიდეთ ზუსტად მაგ დროს დაამთხიოთ წასვლა გამოუშვებენ თუ არა იგივე დროს მაქვს იმ გოგომ რო ჩამიგდო ფოტო იმ ბინის ნომრის პატრონის და იმას დაუკავშირდები რო ვიყავით იქ არა იმიტომ რომ მე ძალიან გამიჭირდა სიმართლე გითხრათ გამიჭირდა ის რომ ზემოთ ქვემოთ ანუ ბავსი გვერდოვებდი თუ ეძინა მარტო იმიტომ რომ არიქა კარი არ გამოაღოს ან რა ვიცი მაინც ვერტოვებდი ასე რომ მინდა სადღაც ნორმალური ერთი ოთახი იყოს და შიგნით რომ იყოს ყველაფერი სამზარეულოც და ყველაფერი და ფასთან დიდი სხვაობა არ იქნება შარშან 35 იყო წელს შეიძლება 40 იყოს მაგრამ ორ კვირაზე მეთხანს მაინც არ დაუჩები როგორც ეხა ნუ შარშანაც სადღაც 13 დღე დავრჩით შარშან მეტი არა იმიტომ რომ გოდეს კბილმა ძალიან შემაშინა და აქედან გამომდინარე თორე კიდე 3 დღის ფული მქონდა დარჩენილი ბინის ხო სათუდი ხატუნას ნაწერთან მადლობა დიდი კი ფიქრობ რომ იმ დროს დავამთხოთ ეს მაყვალა სახელი აწერია მაგრამ უკვე ვცნობ აი ამით ძალიან საყვარელი და ტკბილი ოჯახი ხართ თქვენი ასეთი სიყვარული გადამდებია მუსლიმ ასეთი ბედნიერი და გახარებული ცხოვრებით გეცხოვოთ უდავოდ კარგები ხართ და ძალიან დიდი მადლობა მოყვება
გაიხადეთ მაინც და მაინც. მაკა კონგაძე. თათი კიდევ გილოცავთ ეს დღეს მრავალს და ესწრით სულ ჯამთელად და ბედნიერად შენს ოჯახთან ერთად. მადლობა. თიკო, მოგილოცავთ ეს დღეს. ბეთლავჭეს. რამჭერდა წუხელ არ დამაძინეს ბავშვებმა. ანუ მეც ვერ დავიძინე. ჯერ ერთი გვიან დავწექი. მერე ვერ დავიძინე. აი უკვე რომ მეცინებოდა დაწკმუტუნებდა ცალკე გეგაწკმუტუნებდა ანუ ჩემკენ არიწვა გეგა მითო მამამისისკენ დაწვა იმიტომ რომ გოდე იქ იწვა და გოდეს ადგილი წავართვიო ვითო აქეთ გოდე ანუ მოკლედ რა ძანძნილია იქ ერთი მაში აქეთ არაფრით არ დაწვა გოდეც მუხრანის უნდა ერთი მთლიანი მხარე ხოდა იმერე პატარა მოცოცხლში მე და სამი ბავშვი ძანძნელია და დავეტივით. ძანძნელი. ვერ სწორდებიან ბავშვები თავისუფლად ვერ წვანან, აი მაგასაა რომ გეუბნებით უბრალოდ. არ გეწუწუნებით და არაფერი კაცო, აგერ არ არის მდივანი. რა უნდა გეწუწუნოთ მითხარით ერთი. ეგერ არის მდივანი და დაწვე, ხო? აი მოგილოცავთ ღმერთო ბოდიში დაპატიეთ მოგილოცავთ ის დღეს და შვიდობაში სულ არ აქვს მნიშვნელობა რაფასიანია და რა არის მთავარი ხომ ყველა დღეა ძალიან საყვარელი ხარო ფასი ისედაც ეწერა და მე ვინმე რო არ მკითხოს მეთქი წინასწარ თვითონ ჩემთვის მართლა არ აქვს მნიშვნელობა რაფასიანი გახსოვთ ის მომენტანა შარშა რაღაც ძივი გეგამ გამიწყვეტა ის გეგამ დაადა ადას კონდა ეხა რთული პერიოდი რთულში რას გულისხმობ არ ვიცი კვილი ამოზდის უკან აქ როგორ გითხრათ თითქოს რომ უნდა ამოვიდეს კვილი აქედან გამომდინარე ძალიან ღიზიანდებოდა და აგერ თამთარამდენჯერ შეესრო ქვემოთ მეზობელი გოგოროა ისიც რამდენჯერ შეესრო აქ რომ ყავდა ანუ ძალიან ჭირვეულებს ხოლმე და არ იცის ზოგჯერ რა უნდა რა გააკეთოს და დამშვიდების ხოლმე ხერთო დამშვიდების და გამო მივეცი ეგ ჩემი სამკაულების ყუთი გაწყვეტა იქ მქონდა ყველაფერი და გამიწყვეტა ყველაფერს არ უნდა ვაძლევდეთ ბავშვებს, ვიცი მესმის, მაგრამ პოსტა რო გენახათ, იმას კი არა, რამე კარგი ძირფაზე რო გქონდათ, იმასაც დაუდებდით ალბათ. აი ესე იყო. მშვიდობაში და ჯანმრთელობაში ოჯახთან ერთად უფალმა დაგლაცეთ. ხოლმე რა, ის კომენტარებს ვერ მკითხულობ. ტელეფონში ჩავიხედავ და მასში ვამთქნარებ თუ ვაკვირდებით. კომენტარებს ვერ მკითხულობ. წერით ხო პასუხით ხო ვერ რამდენი ხანია ვერ უპასუხე. ხო და ეხა კიდე კითხვითაც ხმერთ. მადლობა ჩემო კარგო, სახელი არ ეწერა და ამიტომაც არის რომ ანუ რომელსაც არ ვიტყვი, ესე იგი არაფერი არ წერია. თამუნა სამადაშვილი, გილოცავთ ბედნიერი დედა გამყოფო უფალმო სამადაშვილი, საიდან მეცნობა სამადაშვილი. სამადაშვილი. ძალიან დიდი მადლობა თამუ. ლელოქიო, რა საყვალები ხართ, თათო მუდამ ბედნიერი იყავით. უღმესი მადლობა ლელო. ნონა ძალიან ძალიან ლამაზი არის. მადლობა ნონა. როგორ გიხდებაო, უღმესი მადლობა. რა ლამაზია თათო ყოჩა ხუხანის. მე უღლიზე იფიქრა გაახარაო. ოღი იფიქრა არა. იფიქრა არა, ძალით გავრეკე თითქოს და ესე გამოვიდა. აქედან აივნიდან ჩავძახე მანქანის იმას მორჩა. მეზობელსაც ესმოდა ეხა რაში მინდა რომ მოვიდო. აქედან ჩავძახე. არ მიდიხარ მეთქი და სადო. არაფერი არ მოგიტანია თქო და ეხა არ მინდა და მწვავდი ესე. ყველას გაიგო რაღაცნაირად და ვანიშნებ ესე. არაფერი არ მოგიტანია თქო.
გვიანია დაკეტი არ მაინტერესებს საიდან ადგილდა მომიდანი საჭიფარი ვერგი და წავიდა წავიდა და რომ მოვიდა ჯიბიდან ჩანს რაღაცა დედა საჭიფარი მომიდანი მეთქი და მივვარდი მეც ეხა და უნდა მაჩვენოს რა არის და არაფერი საპარსი თავისთვის არიყო ხო გითხარიო ხბერთო მაპატიეს რა ძალიან ხო გითხარიო დაკეტილი იქნებოდაო ასეო ისეო და მე გავბრაზდი და წამოვედი აქეთ და მოაგრეგეთ პატარა პარკით ისე გამეხარდა ისე გამეხარდა არ ვიცი რა ვიცი მე პატარა მიხარია მართლა ბოშებს გიფიცე ხო თან ისიც უთხარი აი ჩემი ნაყიდი არ მოგეწონება სულ მაგაზრი გაიძახი მეთქი აი შეგძლებია მეთქი ყიდვა ლამაო იფიქრა შიდობაში ჩემო ცირფასო ნანამ წეს ძალიან ლამაზი ბიაო თათი ნანა ასეთიანი წეს მადლობა ნანა შიდობაშიო ისე ნანამ ველუგიო თათი გამიხარდა რომ მოხვედი საყვარელო ძლიერ ძლიერ მოვიდი მაგას მოსვლა ერქვა ლელა კვანტალიანი ბედნიერი დედა იყავი თათი იხარი შენი შვილები თოხმესი მადლობა ნონიკა მუკიტო მითი კიდე აბაო რაზე ახ იმაზე გამოდი მეთქი რა უთხარი ნანა ასეთიანი წარმატებები თათი გოდესო უხმესი მადლობა მთავარი აღყურადღება საჩუქრის ღირებულება ალექსისე ხმერთვად გილად შეკაპელოთ ერთმანეთს უგამჭის მოთხეხ კიდევ ერთხელ გილოცა გეხაროს და გეამაყოს შენი შულების წარმატებითო კილოცა ბედნიერი დედა ყოფილიყავი მთელი ცხოვრებაო წერს ნინო ნინა უხმესი მადლობა საუკეთესოები ხართ ჩემო კვარკვანდიაო დაიცა რა მითხრა სახელი რა მქვიაო ირმა გონი ირმა დეიდა კი უხმესი მადლობა ირმა დეიდას ნინო პერიაშვილი ორიგინალურია მართლა წყოჩა ხმუხანის ბრავო მზით კაცვით უხმესი მადლობა ნინო კიდევ ნინო წეს გილოცავთათი დიდი საჩვენებელი დედა ხარ უფალმა უფალი ქვარა და შენი ლამაზი ოჯახი ხერთო ძალიან დიდი მადლობა შენც გილოცავთათი ბედნიერი დედა იყავი მართალია გოდე მაგას აქვს საბურავებზე დასაჭერი რითიც დაუჭე ჭანჭიკებს და აღარ მოუხვებს შენს მეუღლეს აჩვენავ უხმესი მადლობა ეს კომენტარი წავიკითხე თუ არა გავყვიროდი მუხრანის რომ ესე ესე და თურმე გოდი მართალი ყოფილა თქონა და ხედე თქო მარა იწვა უკვე და მე ადგომა დაეზარა მე ვნახავ და უხმესი მადლობა შენ ისე გაიხარდა გოდეს ისე გაიხარდა რომ არ ვიცი ეს რო გაიგო ესე იგი მართალი ყოფილა დიდი ხომეთ კიდე გააკეთებს მარა არ ვიცი ხალხო რატომ უნდა რომ არ უხოლდეს იმიტომ რომ უცებ მანქანა რო წამოვა ან რაღაცა ხო შეუულია რომ ისე მოუხვიოს და გაჩერდება სადმე არა მისიზამს რა ვიცი არ უნდა უნდა რომ პირდაპირ სწორად იაროს მინდა და პარაპოლოს მაინც თავისი თქა დედაზე არა არ ვარ ანუ რამდენი დღეა ჩვეულებრივად მივით მაგრამ ჯერჯერობით არ მომიმატია 59-58-ზე ჩამოვალა ესე რა დადის წინდა უკან სასწორ აქედან გამომდინარე არ ვიცი კიდე რამეს გავაგრძელებ არ გავაგრძელებ კი მაგ დიდი სურვილი მაგრამ აი ხო უნდა გქონდეს რაღაც ო მგონი თქვენც დაგაძინებთ ან გადმოგდებთ მთქნარებას მე როგორც ვარ ტყობ ესე ვარ ახლა
არჯობდა რომ მიწოლილიყავი ხა და დამეძინა. რა თქვენ ძალიან გადმოგდებდით აქ. კილოცა ჩემო გოგო ბედნიერი დედა და ბედნიერი დედა გამყოფოს ყოველთვის უფამაო ისე ნონა წეს. დინო ბერიაშვილს კი ძალიან დიდი მადლობა, უგმესი მადლობა. შენს კილოცა თათი, ხო შენს მეუბნესაც შენ ეკუთვი. კილოცა დედისღეს ღმერთმა ბედნიერი გამყოფოს უგმესი მადლობა. ჩემო კორკვანტია გილოცა თვალმშრალი დედა გამყოფოს ღმერთმა გეამაყოს შენი კვირტებით და დაეფასებინოთ შენი ამაკი უყვარხარ იმა დეიდას. უხმესი უხმესი მადლობა იმა დეიდას. ლეილა გიორგელაშვილი მწერს გილოცა დედის დღეს საყვარელო ბედნიერი დედა იყავი მოდან გეხაროს შენი შვილი ქვევით. უხმესი მადლობა. ხათუნა ჯანტურია ხალი სუსტი არსებაა, მაგრამ ძლიერი დედაო და ეს ძლიერი დედა ხარ შენ გილოცავ. უხმესი მადლობა ხათო. გილოცავ თუ წერიათ და გულები დაასოს. გილოცავ დედის დღეს ჩემო გოგო ბედნიერი დედა გამყოფოს უფალმა. ამას ვერ ამწერს გიორგის დედა და უხმესი მადლობა. მისია კონცერტს თათია კილოცა დედის დღეს მუდამ ბედნიერი და გახარებული ყოფილიყავი შენი შვილების კარგი მომავლით და წარმატებით. ნონიკა კილოცა თათია დედის დღეს უხმესი მადლობა ნონა გაიხარე ჩემო კაკო. სიაკო შენ ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მეც კილოცა დედის დღეს შვილებით გახარებული და სულ ბედნიერი დედა გამყოფოს უფალმა. უხმესი მადლობა სახელი არაწერია ნასო. მაკა გიორგაძე ადამიანებო გვიყვარდეს ერთმანეთი ასე როგორ გაცივდით თუ არა საინტერესო გაათარეთ ასე რატო უნდა დაწყვიტოთ ადამიანს გული ეს გოგო ძალიან კარგი ადამიანია მარტო ერთი ქალის სისუფთავე რა დღეს სამბოვშთან ერთად უხმესი უხმესი მადლობა მაკა თათია მწეს კილოცა თათიო უხმესი მადლობა თათი ცალ ბედნიერი დედები ყოფილიყავითო წეს ეს ვინარი არ ვიცი უხმესი მადლობა ამინ ღმერთმა გისმინოს მაყვალან წეს კილოცა თათი ბედნიერი და გახარებული დედიკო გამყოფოს შენი ანგელოზების ვის ნამდვილად ხარ ბედნიერი დედაო უხმესი მადლობა სოფო კილოცა დედის დღეს გისურვებ ყველაფერს საუკეთესოსო გაიხარე სოფო სინამდვილეს ისევ გოდე როგორ კოხტა სუფთა და წერილი რვეული გოდე მეც თვალები მიუღჩება სუკჭე რო კითხულობა გაიხარე სინა მაინც ამაინც გამაზად წეს მაგრამ ეგარი რო იზარება და არ უნდა როდა წერს. რანაირად ამიუდექი ხან რა, ანუ თუ რამე სპირდები ხო ხედავთ რომ ბოლო კაპიკი რომ კონდეს, რომც არ მქონდეს მაგას მაინც შეუსრულე. რამე გზას მონახა. მაგრამ თვითონ პირდება და არ აკეთებს. პირდება კიდე დიკო ვისწავლი, კიდე დიკო დაწერ, კი ასე, კი ისე და არაფერს არ აკეთებს. ძალით, ძალით, აი წუხელ მაგალითად კითხვა არ უყვარს, მაგრამ მქონდათ შუქნიშნებზე საზეპირო რაღაც არის ნაწერი რა მოკლედ. ეს უცებ და იზეპირა. მე წავ უკითხე და იზეპირა. შევწდირო თვითონ მაგაზე უნდა წამეკითხა, მაგრამ არა. ერთხელ რო წავუკითხე, კიდე მეორე წამეკითხეო, წავუკითხე და მე მამამის იპირად მოკითხე. მოხრანი მეუდება მომიტან ერთი თათია მართალს მეუდებაო ეს ესე წერია თუ არა მეუტანე ის ამბობს ანუ დაზეპირება გამოსდის კითხვა არ უნდა თათია მეღუთნიშვილი კილოცა თათი დედის დღეს ღმერთმა ბედნიერი დედა გამყოფოს ხოლმეს მადლობა თათი ლალი ოტიაშვილი თათია დედის დღეს გილოცავს უბედნიერი და ჯანმრთელი დედა გამყოფოს უფალმა. მადლობა ბავშვებო მოლოცვისთვის. უხმესი უხმესი მადლობა ლალი დედა. გოდე რა ლამაზი ნაწერი გაქვს სიხარულო. უხმესი მადლობა.
გილოცავთ ათია დედის დღეს მრავალთა ეს წელი ბედნიერი დედა გამყოფოს უფალმა იხარა შენი შვილობის ბედნიერებითო გაიხარა მაინც გილოცავთ ყველას შენი თამადობით ყველა დედას დედის დღეს ყოფილიყავით ბედნიერი დედები წარმატებებს გისურვებ სულ ყველასო მანო მანო გწევს ამას გაიხარა მან გილოცავთათუ ბედნიერი დედა იყავი მოდა მოლელო მწერს ნინო ფიფია გილოცავთათი ბედნიერი დედა გამყოფოს უფალმა ნინო ქოქიაშვილი გილოცავ დედის დღეს თათია ბედნიერი და შვილებისგან გახარებული დედა ყოფილიყავია უღმესი ვარცხობა ნინო გილოცავ დედის დღეს ღმერთით ბედნიერი დედობა გქონოთ უღმესი ვარცხობა ლელა ჯალაღონია გილოცავ დედის დღეს უმადლობა ლელა დიკო მოგილოცავ დედის დღეს შენ პატარასაც მაგალ დედიკოს ძალიან დიდი მადლობა უღმესი მადლობა ეხა აქ იყოს თორე ისე მდგომარეობა მეწყება და არ მინდა ხო აი აქ შევედი ეხა ეს თამლის არის ჩემი მეგობარი ქოქო რომ წელს მოგვიდა ის კეთოდინებად თან YouTube-დან გავიცანი თორე ისე არა. აი აქ შევედი და გავაკეთე. არ მომეწონა ფოტო, არ მომეწონა რა, საერთოდ არ ამგავს. მაგრამ დამიწერა კიო თათი გავსო, მაგრამ არ ამგავს საერთოდ. ჩემი სახე არა აქვს. ჩემი თავი უფრო მომეწონა ვიდრე ის. ორა მაგარი ჩიკა, გოგო. ჩემი კობას ის ნახე ავას როგორ მიირთმევს დილით ვერ გაჩვენებთ აკცანტ ესეთი სიგრძის არ მინდა ფრჩხილი და მრგვალი მომწონს შეულებივად ესეთ ფორმაში მაგრამ სად ისეთი არა ой ის არის ციტკა სტომერები რომ ყავდა რატისიყო აი რა ვიდეოები არისო იმ დღეებში სტომერები რა კოდეს კლასელის დედა მე თამთას დავუძახეთ მე ვერ ახსვამ ხალხო აი ვერ ხსვამ მომკალით და ვერ ხსვამ იმიტომ რომ გახსოთ ბევრჯერ გინახევად კი ბევრჯერ რა რამოდენიმე ვიდეო რომ ტრალილა. უბრალოდ ნასვამი და თუმცა არა, ტრალი სიმართლე ხომ უნდა ვთქვა. და იმ ღამეს კი რაღა მოვკვდი. ესე იგი როგორია, ჩემ დედა მთილი. მე მივლის, ჩემი ქვარი მთრალი, სამი ბავშვი. ღმერთო, აი როგორი დღე იყო მისთვის, დღე რა ღამე. ძლის ძლის გამოვედი დილით. თან თქვენ წამიდგეთ უნდა წავსულიყავით საჩინოში და მესმის ანუ ყველაფერი მესმის მაგრამ ეგ იყო რომ ვერ დგებოდი წენს ცუდად მოხდის დასალევი ოღონდი იმ შემთხვევაში თუ ან არ ცეკვავ და რაღაცა თუ ცეკვავ და რაღაცა თუ არ ვისვენებ მაშინ გამოვდივარ იმ ალკოჰოლიდან მაგრამ თუ ისე ვარ დამჭდარი და არაფერს არ ვაკეთებ რაღაცა მაშინ ცუდად ხდები. ჩემ ყოველ დალებაზე ეგრე იყო. ლიკასთან წავედით სახლში დედამისის დაბადების დღეზე. მე ჩემი ძმა ლიკა ბავშვებით და ისე იყო რომ აკეთობისას ჩემი ძმა ნახან საჭესთან იჯდა, მე არ ვიყავი გათხოვილი. მოკლედ პირველს გაშორებული ვიყავი კი. ხო და ნახან ჩემი ძმა ვერ სვამდა, რო იყვნენ იქ ახალგაზრდა ბიჭებიც, კაცებიც, მომიწია მედალი.
რამდენი ვათვა და ლიეს იმდენი დავლიე მე ფეხზე ძალიან კარგად ვიდექი ყველაფერი ანუ როგორი სიტუაცია იყო იცი რომ მივიდოდი იქ ლიკას სახლში ეხა გოგოები იყვნენ ბევრი და შემოდიოდნენ თქო არა უფრო მეტი სულ ბიჭები იყვნენ და ძალიან მაგარ ყურადღებას მაქცევდნენ აი ძალიან მაგარს და ყველგან ეს იყო სადაც არ უნდა მისულიყავი სიმართლე გითხრათ ყველგან და ეს რა ქვია ხან ერთს რა მოქონდა ხან მეორეს რა ხან რაღაცა და დავლია აქაც თან აქეთ მოვდივართ სახლში სამსახურში უნდა გავსულიყავი მეორე დილით ადრე დილის მენა ვიყავი და აი ამდენი რომ დავლია ჩემი ძმა მეუბნება ჰედა გოგო მორჩი და წავიდეთ და ასე და ისე და არა ამათ როგორ ჩამოვარდები მეთქი მეც რამდენსაც დალევე დავაი ჰაიდა მეც სვა რო წამოვედით გზად მარტო რა ხან მე და ჩემი ძმა ვიყავით და წინ ვიჭექი მე ღამე იყო გვიან და ჩემს მასაც უწევს ხოლმე ეს ღამე მარტო სიარულე ნუ ჯარიდან რომ მიდიოდა სახლში რო უნდა რა ჩემს ოფლამდე რომ მივიდეს აქედან გამომდინარე ხან ვინ უჩერებს ხან რაღაცა და ეგრე მოდის თუ ტაქსიზე მაგალითად ფულის მიცემა ენარებად აქედან გამომდინარე ის თავისი როგორ ახსენდება ხოლმე არ შეუძლია რომ თუ ვინმე ნახავს გზად თუ ადგილი აქვს რომ არ გაუჩეროს ჩაუსია ვიღაც ბიჭები და თქვენ წარმოიდგინეთ მე მთრალი წიმბუზი ვარ მუსიკები აქვს ჩართული და თან რაღაცა რა ხან ღერი ხან ის ხო იცით ახლა რა მთვალი ადამიანის ამბავი და თან ის მეხსოვს რომ ჩქმეც ხო ვიკაჩერდი თან იცინის და ეგრე ხო და უთქია რომ სტუმრად ვიყავით და რა ხან მე ვერ მოახერხე დალევა იმიტომ რომ საჭესთან ვიყავი ჩემს დას მოუწიაო და ბოდიში მოუხადა ამ ბიჭებს რა არ გაგიკვირდეთ ანუ ყოველთვის ეგეთ მდგომარეობაში არ არის ჩემი და არიო ესე მოხდა რომ იმეს ვიცი ხა ეს ბიჭებიც რო ხანიციან ხა რაღაცა და მე გავჩედი ხა რატო მა მე დამცინიან თუ რა თქო ისეთ დღეში ვიყავი ჩემთან ისეთ ჩემ სოფელში საჩინოში სანამ ჩემ სახლში მიხვალ პატარა შუკარო არის რა შესახვევი და არ არის სწორი გზა უსომასწორო გზა არის ორმოები არის და ცუდად გავხდი იქამდე მივახციე თქვენ წარმოიდგინეთ და მანქანა სუფთა იყო და მე ცუდად გავხდი დილით მახსოვს ჩემი ძმა რომ იძახო და აბა გამოიყვანეთ დროზე გაწმინდოს და იმან გასუფთავს მაგრამ ვერაფერი ვერ მოახერხე ხალათი თქვენ წარმოიდგინეთ ხალათით წამომიყვანეს სამსახურში უნდა გავსულიყავი და ხალათით ჩავჯექი მანქანაში იქ ბინაში მივედი დედაჩემის მამიდაშვილთან რო რჩებოდი გოგოსთან და მე არაფრის გამომსვლელი არ ვარ სამსახურში მეთქი და იმ კოკოს ვინც უნდა შემეცოლა გითხარი ხონდაც შუა დღემდე გაძელი და მე მე გადავაბა მთლიანად მეთქი საღამომდე მეორე საღამომდე ანუ ეხა საღამოს ხომი ვიდოდი მე დილით 7 საათზე მე უნდა მივსულიყავი და 12 საათამდე იქ უნდა ყოფილიყავი და ხონდაც ესე ქენი მეთქი და მე გადავაბა მთქო კაიო იმ კოკომაც ან თავის მენა მოისტუმრა და ჩემი იყო დილით საღამომდე. შუა დღეზე მივედი და ანუ მეორე საღამომდე ვიყავ. ბევრჯერ შემიქონია მსგავსი შემთხვევები. აი მაგალითად ჩემი ზის ქორწილში დავლიე. დავლიე, მაგრამ ცეკვავდი და არ მაწყინა. საერთოდ თელი ღამე არ დამჭდარა დედაჩემს სცენიდან ეს ჩამოყავდი გაჩერდი გოგო სირცხვილია სულ ნუ ცეკვავა და ძალიან მაგარი დრო გავატარე ჩემი ძმის ქორწილშიც მე ჩემი ძმის ნათლიას ჰქონდა ქორწილი მიქავაში იქაც ვიყავი იქაც მაგარი დრო გავატარე მან და არავინ არ იყო ჩემი ახლობელი უბრალოდ გოდეს ჩემი ძმის ჯარის სამხანაგებთან ვიყავი ძალიან მაგარი ესენი ციყნე და მეტი რა მინდოდა მე ესენი იქ რო დავინახე ძალიან მაგარი და გავატარე ყანციც დავლიე არც იქ მაწყინა იმიტომ რომ ცეკვავდი ქართობა კაი ახლობლებთან
ერთად რა ხარ მაგად ლაჯობი. ეხაც უნდა გოგოებს წასვლა, მაგრამ მე ვერ მიდივა. რა მომალც რესტორანში. მუხასაც ვერ ვეთყვი მართ. მიშოვნეთკი. 20 ლარი დაგვიჭა მაშინ. ბევრი არაფერი არ ქონდა, პიცა, ხაჭაპური, სალათი, ხილის ასორტი. რა ქონდა მეტი? ხინკალი. ეს ქონდა და 20 ლარი მოგვიწია, ხო, კოკაკოლები. კოკაკოლა ღირდა ძვირი, ნახევარლიტრიანები. 2 ლარი სადღაც მგონი. ამიცი ამ ნახოთ. თანთან არ მოდის და უფრო ამიტომაც არ არის, რომ ანუ თანთან რო არ მოდის კიდე. მარტო. მაგალითად მე ჩემი რო ვიშოვო და თანთან დავტოვო, ესეც არ მინდა. მაგრამ ასლა მინდა. მაგლედა რა ვიცი. რაც იქნება ის იქნება. მუხარი შემოვაპარებ, მაგრამ არ მგონია არ დათანხმდება. სუმობრეს დამკაც ხამე მარტო ბავშვებთან. რა გვიან არ მოსულარ მაშინაც. რა იყო სადღაც 11 თუ 12-ისკენ მოვედით მგონი. მაგრამ კაი იყო. მართლა. თანთაზე ვნები და მეფრად როგორღაც მოახერხე ასე ისე, მაგრამ არა. არა ოკოკო. აშა. ო. ის მაწოდები და შევჭამე. აქვსა ხალხო მე ვერ მალავ იმას რომ ესე სასიზღრობაა ეს ვერ მალავ მომკალი ერთად როგორ მეცინება ძალიან მეცინება რა ქნა გოდერძიმ შეჭამა ის ლობიანი თუ რა ქნა ორი ხურა ეწადა იონს ხოლე გაცივდა ოთახი. მაინც ყოველდილით ვანიავე, მაგრამ მაინც არ მომწონს. თქვა მეტი. არა არა გოდეს წამალზეც უნდა ვიფიქრო მე დაიწყო თუნა რომელიღაცა წავედი აბა ძვირფასებო ბედნიერი და მშვიდობიანი დილა ყველას უღმესი უღმესი მადლობა ასეთი თბილი კომენტარებისთვის იმისთვის რომ თქვენ ძვირფასებს მითხობთ და ცოტა ხნით მაგრამ მაინც მიყურებთ ძალიან ძალიან დიდი მადლობა უხმესი მადლობა ამისთვის. თითოეულ თქვენგანს. მოკლედ კი ასე ამოვნებთ ხოლმე, მაგრამ მაინც მე ჩემი უნდა ვთქვა. ძვირფასებო, თხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი. და ლაიქოთ ვიდეოები. იყავით ჩემთან ერთად. უხმესი მადლობა წინასწარ. დროებით.